გამარჯობა. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ამ თემაზე, რაც არის ამ სლაიდზე მოცემული. პრინციპში ის არის გასაგებია უკვე რამდენიმე გამოიცნო, მაგრამ მაინც. ხო და მე ვარ აკაკი რაზმაძე. ეს არ გვინდა დანარჩენი, ხო მეილი არის კიდე რამე კითხვები თუ იქნება, რასაც ვერ მოვასწრებთ და ალბათ ვერაფერს ვერ მოვასწრებთ ბოლოში, იმიტომ რომ ის რაც ბევრი დრო დავკარგეთ და ვეცდები რომ ჩქარაც ვილაპარაკო. ხო და ჩვენი თემა შეეხება დღეს ქართულ დამწერლობებს და ვისაუბრებთ ამ თემებზე. როგორ, რატო, რანაირად უნდა მოხდეს ქართული დამწერლობის დღევანდელ, ანუ 21 საუკუნის ციფრულ სამყაროში ადაპტირება. თავიდან შეგვიძლია დავიწყოთ ძალიან მოკლე ისტორიული მიმოხილვით, რაღაც 3 სლაიდი, ამიტომ რომ იმაზე ისტორიები არავის არ უყვარს ხოლმე მაინც. პირველი ქართული ის რა ქვია დამწერლობა, რომელიც გამოჩნდა, ანუ ისტორიკოსების მიერ რაც არის დასაბუთებული კი არა და მეცნიერების მიერ არის დამწერლობა, რომელიც არის ასომთავრული, რომელსაც იყენებდნენ პირველ ხანებში ეკლესიებზე, ანუ ქვებზე ტვიფრავდნენ, ისევე როგორც ლათინურ დამწერლობას თავიდან, ესე იგი რაღაც მონუმენტებზე და ასე შემდეგ იყენებდნენ და როდესაც დაიწყო რაღაც წიგნების წარმოება, რაღაც ქაღალდზე, ტყავზე და ასე შემდეგ, მერე განვითარდა ეს დამწერლობა და მივიღეთ ეს, რომელსაც ქვია ნუსხური და არის, ესე იგი, რაღაცა კუთხოვანი დამწერლობა, სომხურს გავსო რო ამბობენ, ეს არის იმიტომ რომ იქაც ზუსტად ამ განვითარებით წავიდა ყველაფერი და რაღაცა მითი კალმით რო დაწერდნენ იმ რაღაცა ასომთავრულ ასოებს, რაზეც ადრე ქვებზე წერდნენ, გამოდიოდა ესეთი რაღაცა. და უკვე მე-9 საუკუნიდან აქტიურად იხმარებოდა ეს ორივე, ანუ ის ასომთავრული და ეს ნუსხური და შემთხვევაში იყო ხოლმე ერთმანეთში არევაც, ანუ ისე როგორც დღეს ხმარობთ ლათინურ დამწერლობას, ესე იგი წერტილის მერე დიდი ასოთი ვიწყებთ და რაღაც საკუთარი სახელი, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ დიდი ასოთი გამოგვაქვს ხოლმე. თუმცა ეს რასაც გეუბნებით ახლა არის მეცნიერები რაც დასაბუთებენ, ანუ შეიძლება ეგრე არ არის, მაგრამ მეცნიერები მაგას ამბობენ, რომ აქედან მერე განვითარდა კიდე დამწერლობა და მივიღეთ ეს დღეს რასაც ვეძახით მხედრულს და ძირითადად მხედრული გამოიყენებოდა, ესე იგი მოსახლეობის დანარჩენი ნაწილისთვის, ანუ პრინციპში ხო მაშინ ესე იგი ან ეკლესია იყო, ან დანარჩენი იყო მხედრები და მებრძოლები ყველა, ხო სხვა მეტი ის არის დიზაინერები არ იყვნენ მაშინ პრინციპში. ახო დიზაინერი შეიძლება ის იყო, ვინც ამას წერდა, ხო ეგეც არის. და ხო ან მეცნიერები ამბობენ, რომ ეს არის კიდე იმის განვითარება. თუმცა ამ დამწერლობაში, ანუ მხედრულში იმ წინა ორს აღარ ურევდნენ ხოლმე და თუ რაღაც საეკლესიო იმას რა ქვია ლიტერატურას წერდნენ იმ ძველი ორით, ესე იგი ნუსხურით და ასომთავრულით და იმას იყენებდნენ როგორც თქვი ზუსტად ისე როგორც დღეს ვიყენებთ ლათინურს, რომ წერტილის შემდეგ სიტყვა რაც მოდიოდა, იმის პირველი ასო იწყებოდა ასომთავრულით. ხო და როცა მოვედით უკვე რაღაც მე-20 საუკუნის ბოლოსკენ, 80-იანი წლების ბოლოს გაჩნდა საკითხი, რომ ესე იგი ეს კომპიუტერები შემოვიდა უკვე და დაიწყო ინფორმაციის გაცვლა-გამოსვლა და როგორ უნდა ყოფილიყო ეს ინფორმაცია გაცვლა-გამოსვლი, სხვადასხვა დამწერლობები, ამისთვის არ არსებობდა არანაირი სტანდარტი. და ხშირად იყო ხოლმე ესე, რომ რაღაცა ანუ სისტემა მაშინ ის ინფორმაციის გაცვლა-გამოსვლა წარმოებდა, იყო 8 ბიტიანი, რაც იმას ნიშნავდა, რომ იმ ასონიშნების ადგილი font ფაილში იყო განსაზღვრული, ესე იგი იყო ლიმიტირებული და არ შეიძლებოდა რომ უსასრულოდ გაგრძელებული იყოს. დღესაც ლიმიტირებულია, მაგრამ დღეს ამ ასონიშნების რაოდენობა არის გაზრდილი, თუ არ ვცდები 110,000-მდე არის. ყოველ შემთხვევაში მაშინ იყო ძალიან ცოტა, მე მგონი 128 თუ 126 თუ რაღაცა ამდენი ის იყო, რა ქვია, სიმბოლოს ჩატევა შეიძლებოდა მარტოფონში და შესაბამისად თუ უნდათ რომ რაღაც დაეწერათ ბერძნულად ან დაეწერათ რაღაც კირილიცაზე ან დაეწერათ ქართულად ან დაეწერათ სომხურად, იმ ლათინური ასოების ადგილზე სვავდნენ ხოლმე ამ დანარჩენი დამწერლობის ასოებს, რაც შემდეგ იწვევდა იმ პრობლემას, რომ ამ ტექსტს ვიღაცა რო გადააკოპირებდა სადღაც იქ გამოჩნდებოდა მერე სხვანაირად, ან საერთოდ არ გამოჩნდებოდა, ან გამოჩნდებოდა ლათინური ასოებით. ამიტომ დასთან ერთად ბევრი სხვადასხვა კომპანია და შეიქმნა კონსორციუმი, რომელსაც ეწოდება Unicode, ანუ უნივერსალურ კოდთა სისტემა, რაშიც გაერთიანებული არიან ყველა ის მნიშვნელოვანი software-ის თუ hardware-ის თუ სხვა რაღაცეების მწარმოებლები, როგორიც არის თქვა Google, Microsoft, Adobe და ასე შემდეგ, IBM და კიდე ბევრი და მოდი გავაკეთოთ ერთი სტანდარტი, რომ ვთქვათ, რომ აი ამ დამწერლობისთვის იქნება კოდები ეს, ამისთვის ეს და მე რო გადავაკოპირებთ ერთმანეთში აღარ აგვერევა. და
991 წლის ბოლოსკენ გამოვიდა Unicode 1 და 0. აი ეს არის დაახლოებით ეს სიტუაცია თბილისში, როცა ეს გამოვიდა Unicode-ი, შეიძლება საერთოდ ამ დღეს გამოვიდა, როცა ეს ფოტო გადაიღეს, არ ვიცი. და ხო, რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში საქართველოში არავის ამისთვის არ ეცალა და რა Unicode, რის Unicode პური არ იყიდებოდა ქალაქში და საბოლოოდ ამ პირველ გამოქვეყნებულ Unicode-ში აისახა ასომთავრული და მხედრული. სხვა მეტი აქ არაფერი არ იყო. ეხლა შეიძლება ანუ წეღან რაც თქვი თუ ის არის, რა ქვია, შეიძლება იქ რო რაღაცა იყო აქ რა თუ არ არისო. მაგრამ კიდე უფრო მეტი რამე არ არის აქ. აი მაგალითად ეს არის ამონარიდი ამონარიდი არის ბესარიონ გოგუშვილის ჩანაწერებიდან, სადაც ის წერს, რომ ჩვენ წარვადგინეთ ქართული კოდირების იმდროინდელი დე-ფაქტო სტანდარტი, როგორც მას მიწოდებთ ინფოტეკ აკადემიის სტანდარტი, რომელიც მოიცავდა ყველა ქართულ დამწერლობას, ანუ ასომთავრულს, იგივე მრგლოვანს, აი ეს ეკლესიებზე რაც იყო, იმას რა ქვია, ხუცურს, კუთხოვანს, გულისხმობს ნუსხურს, მხედრულის მთავრულსა და მხედრულს, ანუ 4. თუმცა საბოლოოდ როგორც გითხარით, ამ Unicode-ის პირველ ვერსიაში არ აისახა ეს ნუსხური და ის მთავრული, რომელსაც ბესარიონ გოგუშვილი უწოდებს მხედრულის მთავრულს. ხო. და ესე იგი, რა ქვია, ესეთი საინტერესო სიტუაცია არის გერმანიაში პრაქტიკაზე, როცა ვიყავი მონოტაიპში, იქ იყო ჩემ გვერდით იჯდა პრაქტიკანტი და რა ქვია, უნგრეთიდან და ამ თემებზე ერთხელ ვლაპარაკობდით და ძალიან დააინტერესა და ზუსტად ერთი დღის შემდეგ Unicode-მა გამოუშვა Unicode-ის ახალი ვერსია, თუ არ ვცდები, ეს იყო Unicode 8 და 0 და სადაც ესე იგი ახალი რაც დაამატეს გარდა ემოჯიებისა, იყო ეს ძველი უნგრული და ამას რო კითხევა, ნახე შენი ის უნგრული დაამატეს მეთქი და შემოვხედა და მითხრა ეს რა არისო, არ ვიციო. და მეთქი როგორ არის უნგრულია და მე რეკითხა თავის იმეებს, რა ქვია, ვიღაცა ეს მეგობრებს, არავინ არ იცის ეს რა არის. ხო, მაგრამ იმიტომ რომ ეს როდისღაც ვიღაცამ სადღაც გამოიყენა, ეგ უკვე არის საფუძველი იმისთვის, რომ Unicode-მა ამას დაუთმოს ადგილი. ის კი არა და Unicode-ში არის თუ არ ვცდები ერთ-ერთი ფენტეზის ავტორის მოგონილი ასოებით შეტანილი, იმიტომ რომ ეს უნივერსალური კოდთა სისტემა საფუძველშივე გულისხმობს იმას, რომ თუ კი როდისმე რამე სადმე გამოიყენებოდა დამწერლობაში, არ არის აუცილებელი რომ ეს იყოს ასონიშნები, შეიძლება ის იყოს რაღაც სიმბოლოები, მაგალითად სომხურ განლაგებაში ადგილი აქვს ათმობილი ასევე ბორჯღალის სიმბოლოს. მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის ასონიშანი, არის რაღაც სიმბოლო, მაგრამ რაღაც ტექსტებში, რაღაც გაფორმებაში ამას იყენებდნენ და ესე იგი სომხური მხრიდან წარდგენილი იქნა როგორც სომხური მზის სიმბოლო და ეს შეტანილი არის Unicode-ში. ხო, ანუ ამით იმის თქმა მინდოდა, რომ არ აქვს მნიშვნელობა რაღაცა სიმბოლო როგორ გამოიყენება, როდის გამოიყენებოდა, თუ როდისღაც გამოიყენებოდა და რაღაცნაირად გამოიყენებოდა, Unicode-ში უნდა იყოს ადგილი. მაგალითად, ვინც გერმანულ იცის, ამ სიმბოლოს ამოიცნობს, ეს არის ეგრეთ წოდებული SZ-ი და მაგრამ ეს ამ შემთხვევაში აქ არის დიდი SZ-ი, რაც როგორც წესი გერმანულში არ გამოიყენება. მხოლოდ და მხოლოდ 2010 წელს დაუშვეს ამ სიმბოლოს გამოყენება რაღაც გეოგრაფიულ სახელებში all caps ფუნქციით. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ როცა სიტყვაში ყველა ასო იწერება uppercase-ით, ანუ დიდი ასოებით, ხო? ამ გამოყენებაში დაუშვეს ოფიციალურად ამ სიმბოლოს გამოყენება, იმიტომ რომ ისე რეალურად არ გამოიყენება. რატო დაუშვეს, ეგ არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ დაუშვეს და არა მარტო დაუშვეს ამ სიმბოლოს ბუნებრივია Unicode-ში ადგილი აქვს და ამის კოდიც არის აქ თუ დაგაინტერესებთ. ეხლა რატომ მოვყევი ეს ყველაფერი? ხო, ანუ ესეც ესა მანქანდა მივალ რატომ მოვყევი ეს ყველაფერი? ამ სიმბოლოთ კიდე მინდოდა მეთქვა, რომ ესე იგი არა მარტო ასონიშნები და არა მარტო რაღაც დამწერლობა არის ხოლმე შეტანილი Unicode-ში, არამედ არის ეს რაღაც სიმბოლოები, რომელიც არის მაგალითად ეს, აი ქართულის იმაში, რა ქვია, განლაგებაში არის ჩასმული, ეს არის ესე პარაგრაფის სეპარატორი, ანუ რა ვიცი. გამოყენება ქონდა, ესე იგი პარაგრაფის დასაწყისში სვავდნენ ხოლმე ამას, აი დღეს რაღაც დიდ მრგვალ წერტილს რო სვავთ ხოლმე, ხო, რაღაც ერთ ჩამოუთვლით. მაგ ვარიანტში გამოიყენებოდა, ზოგ ვარიანტში გამოიყენებოდა საერთოდაც space-ის ადგილზე, ესე იგი სიტყვებს შორისაც იყო ხოლმე ეს ჩაგდებული. ყოველ შემთხვევაში ეს არ არის ასონიშანი, ეს არის უბრალოდ სიმბოლო და რახან იხმარებოდა სადღაც Unicode-ში, ამასაც აქვს თავისი
ადგილი. ეხლა გადავიდეთ მთავრულზე, რომელიც დღემდე არ არის Unicode შეტანილი. ანუ მაშინ იქ რო ვახსენე, რომ Unicode მაშინ 1-დან 0-ში ის კუთხოვანი დამწერლობა რო არის ნუსხური ის არ იყო თქო, ის გამოსწორდა 2003 წელს, აი იმის რა ქვია, მაიკ ლევერსონის დიდი იმითი რა ქვია, რა ქვია მაგას, ძალისხმევით და 2003 წლიდან ეგ დამწერლობა არის უკვე შესული, თუმცა მთავრული კიდე არ არის და ეხლა განვიხილოთ რაც შეეხება მთავრულს. ხო, პირველი სადაც ხვდება რომ ისა რა ქვია ამ მთავრულზე სადაც არის ინფორმაცია, ეს არის იმას რა ქვია პაატა გუგუშვილს უწერია პაატა გუგუშვილები ესაა გუგუშვილის მამა. მხედრულ ამაში მთავრულის შემუშავებით ცდები, როგორც აკადემიკოს ივანე ჯავახიშვილს აღნიშნული იწყება მე-18 საუკუნის დამდეგიდან ნიკოლოზ თბილელი 1728 წელს წერდა მხედრული ასომთავრული, ანუ ეს ეძახის ახლა მხედრულის ასომთავრულს, ანუ ბევრი სხვადასხვა სახელით არის ცნობილი. მხედრულის ასომთავრული ძველთაგან არ ყოფილარს, მე გავაკეთე, ჩემი მოგონილია. წერდა ეს 1728 წელს. თუმცა წიგნებში მე რასაც ვათვალიერებდი, იმაში რა ქვია, ბიბლიოთეკის ონლაინ გალერეაში რაც არის, პირველი სადაც ვნახე, ეს იყო უკვე მე-19 საუკუნის დასაწყისიდან. ეს არ იყო ზუსტად ესე იგი ეს მხედრულის მთავრული, თუმცა იყო მცდელობები, რომ ესე იგი წერტილის მერე სიტყვის დასაწყისში ამ იმას რა ქვია, პირველ ასოს დიდად წერდნენ. თუმცა ეს უკვე 1864 წელს უკვე შემოვიდა აქტიურ ხმარებაში, მას შემდეგ როცა ჩამოისხა ახალი ასონიშნები ქართული სტამებისთვის, ეს იყო შრიფტი ვენური, რომელიც გააკეთა კაი, რომელიც გააკეთა მიხეილ ყიფიანმა, მე მგონი მე არის ფოტო და იმიტომ გადავედი და ამ შრიფტში უკვე არსებობდა ესე იგი საბეჭდად გამოსაყენებელი, ესე იგი ისინი იყო რა ქვია ლითონის ასონიშნები, რომლითაც შეეძლოთ უკვე დაებეჭდათ და დაიწყო აქტიური წარმოება. აი ხა აქაც თუ ნახავთ, ეს არის აი ცნობილი იაკობ გოგებაშვილის პირველი ქართული ამბანი და საკითხავი წიგნი მოსწავლეებისთვის, რაზეც მერე დაიფუძნა დედაენა, რამდენიმე წელში გამოვიდა და აქაც იყო ეს მთავრული ასოები გამოყენებული, აი როგორც ხედავთ იმის სახელების და წინადადების დასაწყისად. ხო და ამ წიგნში იყო მოცემული, რომ ბავშვები ამით ისწავლობდნენ, რომ აი ბავშვებო ეს არის მხედრული და ეს არის მთავრულნი ასონი. და აქედან სწავლობდნენ ბავშვები არა მარტო იმას, რომ ესე იგი ორი რაღაცა გვაქვს, ხო, ესე იგი როგორც პატარა ასოები და დიდი ასოები, არამედ ისინი ზუსტად ისე სწავლობდნენ, როგორც დღეს სწავლობს ინგლისელი, ფრანგი, ესპანელი ან იტალიელი ბავშვი, რომ წერტილის მერე ასო უნდა დაწეროს, ესე იგი დიდი, ხო? დღეს ეს ასეთი გამოყენება ბუნებრივია აღარ არის, მაგრამ როგორც გითხარით, ბევრ წიგნში იმ დროიდან ესე 1864 წელს მოყოლებული საბჭოთა კავშირამდე ეს გამოიყენებოდა აქტიურად, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში სრულიად წარმოუდგენელი იყო ამაზე რატომ დაეხარჯა ზედმეტი რესურსი, ზედმეტი ეს რა ქვია წვალება რატომ დაჭირვებოდა თუ რაღაც წერტილი სად მოდის იმის მე მთავრული ასო ამოიღოთ და ის ჩაესვა, ბუნებრივია ზედმეტი ხარჯი იყო და ეს დაიკიდეს. და შემორჩა ხო აი ეს არის ისა რა ქვია მიხეილ ყიფიანი, ყველაზე საინტერესო ის არის რომ ამის საფლავის ქვა ვნახე, მე მგონი სადაც 1 წლის წინ თუ რამდენიმე თვის წინ და ამ საფლავის ქვაზე სულ მთავრული ასოებით წერია. და ხო აი ეს არის უკვე საბჭოთა კავშირის მერე როგორ ვიყენებდით ამ მთავრულ ასოებს, აი ამ ორ სურათზე კარგად ხედავთ, რომ ესე იგი იქ სადაც გამოიყენება იმაში ლათინურში, ხო, ამ შემთხვევაში ჩეხური სიტყვები რო არის დაწერილი პატარა ასოებით, იქ ქართულში გამოიყენება მხედრული და სადაც იმაში რა ქვია ლათინურ ტექსტები არის დაწერილი all caps-ით, ესე იგი ყველა რო დიდი ასო არის, იქაც ქართულში გამოიყენება all caps, ანუ მთავრული. და შეგვიძლია აქედან კარგად დავინახოთ, რომ რეალურად მთავრული ეს არის all caps. იმიტომ რომ ის გამოყენება რომ რაღაცა სიტყვის დასაწყისში პირველი ასო ყოფილიყო, ისა რა ქვია დიდი ასო, ანუ მთავრული ეგ აღარა გვაქვს. ანუ ქართულში არ არსებობს ეს, რასაც ეძახიან title case, ხო? ესე იგი პირველი ასო რო იწერება დიდი დანარჩენი პატარებით, ეგ დღეს აღარ არის, მაგრამ იყო. ხო და ეს არის რამდენიმე მაგალითი, ანუ დღეს ზუსტად ასე აქტიურად ვიყენებთ, როგორც all caps. ძალიან ბევრი გამხვდება ესე, რა ვიცი, აი იქაც არის უწერია ნეპტუნი, იმის ლათინურად და მე ქართულადაც ზუსტად ისე არის დაწერილი. არა მარტო რაღაცა თითო სიტყვა, არამედ ხო ეს გაზეთი ძალიან საინტერესო არის, ვინმეს რამეში თუ გამოადგებოდა როდის მე არ ვიცოდი, მაგრამ იმაში რა ქვია Unicode-ში როცა გავაგზავნეთ, ეს არის შეთავაზება, იქ აი ეს მაგალითები ძალიან დაგვეხმარა, იმიტომ რომ აქ
ესე იგი ჩანს რომ ხალხი ამ მთავრულს, ესე იგი ოლქაპს იყენებს არა მარტო სათაურებში, არამედ შიგნით ტექსტებშიც კი არის გამოყენებული მნიშვნელოვანი ადგილების დასაწერად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, რა ქვია, ვალუტაზე და ასე შემდეგ. აი ეს არის ძალიან საინტერესო მაგალითი. ერთ წუთი ჯერ აქ ვიტყვი რაღაცას, ანუ ეხლა რა ხდება აქ? დღევანდელი მდგომარეობით, რადგან Unicode-ში ამ მთავრულასოებს ადგილი არ აქვს დათმობილი, რას ვაკეთებთ, ხო? არის სხვადასხვანაირი გამოსავალი. ერთი გამოსავალი არის ის, რომ ამ ჩვენ მთავრულასოებს ვიღებთ და მხედრული ასოების ადგილზე ვსვავთ. ანუ ვაკეთებთ ორ font files, ერთი მხედრული და მეორე იმ მხედრული ასოების ადგილზე არის დასმული ეს მთავრული ასოები და როცა გვინდა დავწეროთ მთავრული, ფონტს ავირჩევთ სხვას. მაგრამ როცა მოვნიშნავთ ამ ტექსტს და სადმე გადავაკოპირებთ, იქ ყველაფერი იქნება მერე მხედრული, ხო ასეა? ხო? იმიტომ რომ მთავრულს არ აქვს საკუთარი კოდი. თუმცა არის სხვა გამოსავალი კიდე, რომ ვთქვათ, თუ გვინდა რომ ერთ font file-ში შევინარჩუნოთ ორივე, ვიღებთ ამ ჩვენ მთავრულ ასოებს და ვსვავთ ასო მთავრულის ადგილზე, იმიტომ რომ ასო მთავრულს ხომ მაინც არ ვიყენებთ თო ეგ თემა არა. მაგრამ ეხა აქ რა სიტუაცია იქნება? ეს არის აი შევდივართ იმაზე, რა ქვია, მთავრობის საიტზე. gov.ge და დააგვირდით. ეხა დავაპაუზე. თავიდან მენიუში იტვირთება ასო მთავრული, ვინც იცით რა ქვია, პროგრამირება თუ რა ვიცი, web development-ი და ასე შემდეგ, მიხვდებით რა ხდება აქ. ანუ რეალურად აქ გამოყენებული არის ის ფონტი, რომელშიც მთავრული ასოები ზის ასო მთავრულის ადგილზე და აი ჩემთან ეს არ ჩანს. და ხო, ესე იგი, ანუ პირველად გამოდის ის და მერე უცებ, ესე იგი, ფონტს როცა კითხულობს source-იდან, მერე გამოაქვს უკვე მთავრული ასოები, აი, ეხა გამოჩნდა, ხო? და ის არის, რა ქვია, აქ ისმის კითხვა, ხო, მერე ეს გვაწყობს, ეხა ჩვენ რეალურად ამას ხო არც ერთი ისა რა ქვია, ვებსაიტი არ დასერჩავს, ხო? აი Google-ში დავსერჩეთ რაღაცა ეგ რა წერია, აი საქართველოს შესახებ. ამას ხო არ ამომიგდებს, ხო? ლოგიკურია. და რეალურად ეს არის პრობლემა. ანუ ისიც რო არ ვთქვათ, რომ გადაკოპირებისას ეცვლება ვიზუალი და ასე შემდეგ, მაგას რო თავი დავანებოთ. ან წმინდა ტექნიკური გაგებითაც ეს არის ცუდი მთავრულს რო ადგილი არ აქვს, იმიტომ რომ სერჩი ვერ ხდება ამ დროს. კარგი, გადავიდეთ. ხო, და ძალიან საინტერესო არის, რომ ისა რა ქვია, ბევრი ისა რა ქვია, სახელმწიფო ვებსაიტი, რაღაცა ის რომ არის ისა მოთხოვნები, რაღაც წერილი არის დასაწერი, გვეუბნებიან რომ დაწერეთ აკად ნუსხურში და აქ არის მე დაწერე როგორ დაწეროთ აკად ნუსხურში და წერია ლათინური ასოებით, ხო? TBC-ს არ მიუღწევია ეთყობა აი მთავრობამდე ჯერ და წერია რაღაც ზომა 12 რაღაცა ინტერვალი 1.5 ეს ყველაფერი წერია და წერია რომ აკად ნუსხური რომელსაც ბუნებრივია არა აქვს Unicode ვერსია და ესე იგი ეს არის აი იმ პირველი ესე იგი რომ ამბობდი 80-იან წლების ბოლოს როგორც აკეთებდნენ ფონტებს თქო ისე არის გაკეთებული ეგ ფონტები და აი რაღაც მთავრობაში წერილი რო გვაქვს მისაწერი წერთ ეგრე და ბუნებრივია ესეც ვერ დაისერჩება ზუსტად ისე როგორც ის მთავრობის გვერდზე ის მენიუს პუნქტები ვერ დაისერჩება მეორე ვარიანტი კიდე ესეც GoG-დან არის ხო მე მგონი ეს არის კიდე TSU ხო აი უნივერსიტეტის საიტი ეს არის მეორე საიტი კიდე ესეც რაღაცა უნივერსიტეტის საიტია გარდა ამისა კიდე ვნახე ეს არის ეს რაღაცა საერთაშორისო არის რაღაცა საერთაშორისო სამეცნიერო ჟურნალი არის და აქ რაღაც სტატიებს აქვეყნებენ რომ რაღაც სოფლიომ გაიგოს საქართველოში რა ხდება მეცნიერებაში და ითხოვენ რომ ეს უნდა იყოს დაწერილი ხო აი რა საინტერესო აქ ითხოვენ რომ ესე იგი სათაურები უნდა იყოს მთავრულით დაწერილი ხო ანუ ამათაც იციან რომ რაღაცა ის სათაურებში ეს რაღაცა ოლქაპს მოსული პონტია მაგრამ იმის გამო რომ საკუთარი ადგილი Unicode-ში ამას არ აქვს გვეუბნებიან რომ ეს ფონტი გამოიყენეთო მაგრამ ამ ფონტს Unicode არ აქვს და ესე იგი ამას რო გადავაკოპირებთ გამოჩნდება ლათინურად ხო ანუ ეს არის ერთგვარი სტანდარტი, რომელიც Unicode-საც კი უნდა აწუხებდეს ერთი გაგებით, იმიტომ რომ Unicode-ის შრიფტები საქართველოში არ გამოიყენება და ამ ხალხს რატომღაც ვერ გავაგებინეთ, რომ თქვენთვის არის ეგ ცუდი. და ხო, აი როგორც გითხრათ, ამ განლაგებაზე არის და ეს მუშაობს რეალურად იმ გაგებით, რომ გამოდის, მაგრამ იმას გადავაკოპირებთ, აღარ ჩანს ისე, იმას დავსერჩავთ, აღარ ისერჩება. ანუ ეს არის სერიოზული პრობლემა ჩვენთვის და სერიოზული პრობლემა Unicode-ისთვის, მაგრამ რატომღაც
Unicode-ს არ ესმის და ხშირ შემთხვევაში ჩვენც აგვეც მაგალითად Unicode-ის წარმომადგენელი ერთ-ერთი მივიდა თურმე IBM-ში და კითხა, რომ ესეთი წერილი შემოგვივიდაო, რომ აი თავრულის დამატებას ითხოვენ Unicode-ში რაღაცა თქვენ რას ფიქრობთო? და ანუ ქართველ ენოვან ხალხს კითხეს IBM-ში და იმათ უთხრეს რა თავრული რა თავრულიო თქვენო ცოტაო ხა? ხო და ანუ ეგეთი პასუხი მიიღეს და ბუნებრივი ანუ Unicode-ს არ ესმის ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან ჩვენც არ გვესმის ხშირად და ეგ არის პრობლემა. ხო, ამაზე აღარ გავჩერდები, დრო არ გვაქვს ისევ. ხო, ეს არის თქვა პროპოზალი, რომელიც რამდენიმე ადამიანმა ძალიან ბევრი ადამიანის დახმარებით გავაკეთეთ და Unicode-ის საიტზე დევს არის ხელმისაწვდომი. ეს არის პროპოზალი მთავრული ასოების დამატების, არის 40 გვერდიანი დოკუმენტი, სადაც აღწერილი არის ყველა არგუმენტი და ყველა კონტრარგუმენტი იმ არგუმენტებზე, რაც აქვს Unicode-ს. ამაზეც აღარ გავჩერდები, მოდი ეხლა დრო აღარ არის. ხო, და მნიშვნელოვანი არის კიდე ის, რომ ყველა ქართული შრიფტი მას მერე რაც მთავრული ასოები გამოჩნდა გამოყენებაში, გამოდის ამ ორი სახით, ესე იგი, მხედრული და მთავრული ასოები. ესე იგი, პრაქტიკულად არ არსებობს შრიფტი, რომელსაც არ აქვს თავისი მთავრული ასოები. ანუ ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტი, როგორც ლათინურში რო ვაკეთებთ შრიფტს ინგლისური ენისთვის, ესპანური ენისთვის, ანუ ლათინურ შრიფტს რო ვაკეთებთ პატარა ასოებს, ვაკეთებთ დიდ ასოებს. შეიძლება რაღაცა შრიფტი აიღოთ, აი მე მგონი Fonts Fabric-ზე რაღაცა შრიფტები არის, რომელიც მარტო uppercase-ები არის, ხო? მაგ ვარიანტში შეიძლება ქართულიც იყოს ეგეთი, მაგრამ ზოგადად კეთდება ყველა, ეს არის მე-19 საუკუნიდან, ეს არის მე-20 საუკუნიდან, ეს არის ერთი კვირის წინ გაკეთებული შრიფტი. ყველას აქვს აბსოლუტურად ეს ორი, მხედრული და მთავრული. და შესაბამისად სად უნდა დაждდეს ეს მთავრული? არ გვაქვს ადგილი, შესაბამისად ანსვავენ იქ, ანსვავენ აქ და მერე გამოდის მთავრობის საიტები და ასე შემდეგ. ხო, ამაზეც აღარ გავჩერდები, იმიტომ რომ დრო აღარ არის, მინდოდა მეთქვა რომ ეს ჯეოლაბში ვაკეთებთ ამას და რასაც ვაკეთებთ, ესე იგი, გარდა იმისა რომ ვუკეთებთ ბევრ სისქეს, ანუ ეს არის იზვენური შრიფტი 1865 წელს რო გაკეთეთ და ჯეოლაბში ვაღდგენთ ამას და არა მარტო ვაღდგენთ და ვუმატებთ სხვა სისქეებს, რომელიც მაშინ არ ქონდა, ვუკეთებთ მთავრულს, რომელიც მაშინაც კი ქონდა. და მნიშვნელოვანი არის აქ ისიც კიდე ხო რომ დამავიწყდა რომ მთავრული ასოები ეს არ არის რაღაც ასოები ზევით ატანილი, რაღაც ასოები ქვემოთ ჩამოტანილი, რაღაც ასოები თავის ადგილზე დატოვებული. რეალურად ის ასოებიც კი რაც თავის ადგილზე არის, ანუ მაგალითად ეხა მეტყვით რომ აი ამ მანსა და ამ მანს შორის განსხვავებაა, მაგრამ მაშინაც კი იყო განსხვავება, აი ამ პირველ ვერსიებში, აი თუ დააკვირდებით, ანუ სულ ძველ შრიფტებში, აი დააკვირდით აქ მანს და დააკვირდით აქ მანს. ხედავთ? ანუ ეს არის არ არის უბრალოდ ანაცვლებული, ჩამონაცვლებული და იმის გამო რომ ვიზუალურად კარგად ჩანდესო, ანუ რაღაც ვიზუალურად ერთ ხაზზე იყოსო, მაგისთვის არ არის. რეალურად ის არის სხვა ასოები, აი აქაც დააკვირდით მანს და აქ დააკვირდით მანს, ხო? განსხვავება არის შეიფებშიც. და განსხვავება არის დღესაც 20 შრიფტს აკეთებენ, ხო? ბუნებრივია თუ აკეთებენ ისე რომ კარგად აკეთებენ და არ ზარმაცობენ. ეს არის მაგალითად εμის ბესარენ გუგუშვილის გაკეთებული და კარგად დაინახავთ განსხვავებას ამ მანსა და სად არის ამ მანს შორის, ხო? ანუ თვალი ერთი მხრივ არის განიერი, მეორე მხრივ არის მაღალი და შტრიხის სისქე არის უფრო სქელი მთავრულ ასოებში. კარგით. ხო, ეხლა რაც შეეხება იმას keyboards, ხო? ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ ის ხო შანსი არაა, რომ ეხლა ვთქვათ shift-ზე დავალაგოთ მთავრული ასოები, იმიტომ რომ ძლივს მივეჩვიეთ იმას, რომ შ-ჭ-ღ-თ-ძ-ჩ რაღაცეების ვკრიფავთ shift-ით, ხო? მაგას ხო ეხლა ჩვენ ვერ გადავეჩვევით 10 წელი, რომ ეგ ასოები სხვაგან გადავალაგოთ, მაგალითად ციფრებზე და იმაზე shift-ზე დავალაგოთ მთავრულიო, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა არის ზარმაცი. მაგრამ ამის გამოსავალი არსებობს და გამოსავალი არის ეს დააკვირდით. ანუ თუ ჩვეულებრივად არის ყველაფერი, ანუ shift-ზე დაჭერით წერთ შ-ჭ-ღ-თ, alt-ზე დაჭერით წერთ არქაულ ასოებს, რაც ილგა ჭავჭავაძემ ამოაგდო, რაღაც მეგრულისთვის, სვანურისთვის და ასე შემდეგ ის ასოები იქნება აქ და მას მერე რაც დავაჭერთ caps lock-ს, ყველაფერი იგივე რჩება, უბრალოდ აქ დაიწერება მთავრული, shift-ზე დაიწერება მთავრული შ, მთავრული ჩ და shift alt-ზე დაიწერება ის არქაული ასოები. ესე არაფერი არ იცვლება, ხო? ანუ ყველაფერი იქნება ისე, რომ არავის არ მოუწევს ზედმეტი არაფრის სწავლა. ხო, ეხლა შეიძლება გაჩნდეს კითხვა, ხო, გავიგე, ხო, ეს მთავრული ასოები, კაი, რაღაც ადრე ვიყენებდით და იმიტომ, მაგრამ საერთოდ მოდი დავიკიდოთ რა, რაში გვჭირდება თავს რატო ვიტკიებთ, ხო? და აქ არის საინტერესო რაღაც, ეს არის პრინციპში წამოსული
ფსიქოლოგიიდან, წამოსული დიზაინიდან, წამოსული, რა ვიცი, ყველაფრიდან, მარკეტინგიდან და ასე შემდეგ, რომ ჩვენ გვჭირდება მთავრული ასოები, არა იმიტომ რომ ვიყენებთ, იმიტომ რომ ეს გვჭირდება. ეხლა რატო? ეს არის ერთ-ერთი მაგალითი. ერთი კაცი გერმანიაში ერთ-ერთ გამოსვლაზე ისიც შრიფტს ეხებოდა, ოღონდ არ გეგონთ რომ სხვა გამოსვლაზე ვიყავი. ამბობდა რომ ფიგურერი არის ყოველთვის მართალი. და ეს წარწერა, როდესაც იბეჭდებოდა პლაკატები, იბეჭდებოდა ზუსტად ასე. იყო დაწერილი all caps-ით, ანუ ქართულად რო ვთქვათ მთავრულით და მე ეს კაცი ამბობდა რომ რა იქნებოდა ეს რო დაწერილი ყოფილიყო ასე. სხვა შორის ეს TBC შრიფტი არის ისე რომ იცოდეთ. ხო, მაშინ 30-იან წლებში შეიქმნა. და რა იქნებოდა ეს რო ასე ყოფილიყო დაწერილი? იქნებოდა ის ასეთი აქტიური, იქნებოდა ის ასეთი დამამახსოვრებელი, ხო? მივიდოდა ეს ადამიანის გულებამდე ეს შრიფტი ისე როგორც მიდის ეს. რა თქმა უნდა არა. და ეს ვიცით ჩვენ საქართველოშიც, ხო? ხო, ეს უკვე თანამედროვე პლაკატებია გერმანიაში, ანუ თემატიკა შეიცვალა, პრობლემატიკა სხვა არის, მაგრამ ის რომ რაღაცა აზრის გადმოსაცემად რომ ამ მარტივი გასაგები იყოს და ზუსტად მოხვდეს ადამიანს გულში, ამისთვის დღესაც გამოიყენება მთავრული ასოები, ისე როგორც გამოიყენებოდა 70 წლის წინ. აქ წერია რომ არაფერს შეუძლიათ ჩვენი დაშორება გარდა ზედმეტი ალკოჰოლისა. სხვა შორის ყურადღება მიაქცეთ ის კი არ წერია რომ ბევრი ალკოჰოლისაო, ზედმეტი ალკოჰოლისაო. ხო, და ეს ვიცოდით ჩვენც ადრე და წერდით რომ გასაკეთებელი კიდევ ბევრია და ერთად საერთო მიზნისკენ და ამას წერთ ეხაც რომ გასაკეთებელი კიდევ ბევრია, ხო? ანუ, ხო, და რაც თავარია, არა მარტო ვბეჭდავთ, ხელითაც რომ წერთ, ასეთ მნიშვნელოვან რაღაცებს წერთ მთავრულით, მაგრამ ჩვენ დღეს არ შეგვიძლია რომ იგივე მეილში, ან იგივე Facebook-ზე დავწეროთ, ვიყვიროთ რომ გასაკეთებელი არის კიდევ ბევრი. და ეს იცის ჟორამაც აქ და დაწერა რომ ის აქ რაღაც სამკერვალო თანსაცვლების ქარხანა თუ რაღაცა ეგეთი გასასინჯი ოთახი, ხო? ანუ ეს იცის ყველამ, ეს ვიცით ყველამ, მაგრამ როდესაც Unicode-ის წარმომადგენელი შეგვეკითხება რომ თქვენ გჭირდებათ მთავრული ასოები, ჩვენ ვეტყვით არა, რაში გჭირდება, ხო? ხო, და ნუ მივეყრდნობით ესეც მაგარია. და ბოლოს უკვე ვამთავრებ, არის კიდე მნიშვნელოვანი ხო, საინტერესო ის არის, ანუ ის იყო, რა ქვია, გარდა იმისა, რომ ეს ცნობილი ის არის იმიჯი, რომ რაღაც მე მიყვარს ისა, მე მიყვარს ესა, ერთ წავაწყდი ესეც, მე მიყვარს Unicode. ვფიქრობდი, რომ გვიყვარს საერთოდ Unicode. როცა ჩვენ ამას დავწერთ, გამოვა ეს. და შეიძლება ჩვენ გვიყვარს Unicode, მაგრამ ვუყვარვართ Unicodes. Unicodes. მადლობა.